Şertebul ştatebtan pirdapir aviamimosvaze molaparakebebi mimdinareobs da am temaze ştatebis mxridan dainteresoba aris, ganatsxada vitseprimierma Levan Davitashvilma Amerikis savaçro palatis organizebit mimdinare ghonitsiebaze, tumtsa ganmartaro akhla postcovidul periodshi saaviatsio sektori sakmaod mnishnolovani gamotsvebebis gamklavebis protsesshe da konkretuli vadebis dasakheleba ver mokherxteba. Vitseprimieris tkmit rogorts pirdapir aviamimosvlis ise tavisufali vaçrobis mimartulebit aktiuri mushaoba mimdinareobs da progressis imedi akt. Ჩვენ გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა იმისთვის რომ კონდეს პროგრესი იმისთვის რომ ამერიკული ავიაკომპანიები დაინტერესდნენ თუმცა კოვიდის შემდგომ პერიოდი საკმაოდ რთულია საავიაციო ინდუსტრიისთვის და ჩვენ გვესმის რომ ამასაც გარკვეული დრო დაჭირდება მაგრამ ეს ორივე ქვეყნის პრიორიტეტი. Საქართველოში ამერიკის ელჩის კელი დეგნანის განცხადებით საქართველო ამერიკას შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაზე მუშაობა გრძელდება. Როგორც დეგნანმა BMG-ს უთხრა ვაჭრობის შესახებ შეთანხმება ორ ქვეყანას შორის პარტნიორობას განამტკიცებს. Მისივე თქმით ეს კომპლექსური პროცესია, თუმცა მთავარი საკითხია როდის და რამდენად სწრაფად შეიძლება ეს მოხდეს. Ყველა ვინც მგზავრობს ამერიკიდან საქართველოში იცის რა კარგი იქნებოდა პირდაპირი ფრენები რომ იყოს ამ ორ ქვეყანას შორის. Ეს საკითხი გარკვეულ პერიოდში განეხილებოდა და პროგრესიც იყო ამ მიმართულებით. Ფიქრობ მოლაპარაკებები ახლაც გრძელდება, თუმცა კოვიდ საავიაციო ინდუსტრიაზე სერიოზული გავლენა ჰქონდა. Ამიტომ ახლა ნამდვილად არ ვიცი რა ეტაპზეა ეს საკითხი. Არადა ეს ნამდვილად იქნებოდა მნიშვნელოვანი ხიდი ამერიკასა და საქართველოს შორის. ხშირად ვამბობ რომ რთულია საქართველოში მოგზაურობაზე ამერიკელები დაარწმუნონ. Სწორედ მანძილის გამო. Თუმცა ერთხელ თუ ვინმე ჩამოდის ისინი აუცილებლად ბრუნდებიან საქართველოში. Სწორედ ქართული სტუმარ მასპინძლობის გამო. America საქართველოს პარტნიორობის 30 წელი მიღწევები და ახალი ჰორიზონტები საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებულ კონფერენციას უმასპინძლა. Კონფერენციის მონაწილეებმა შავი ზღვის რეგიონის გეოპოლიტიკური გარემოს ევოლუციისა და საქართველოში კერძო სექტორის განვითარების პერსპექტივებზე იმსჯელეს. Ასევე განიხილეს ამერიკის მთავრობის მიერ გამოყოფილი კერძო სექტორისთვის მხარდამჭერი რესურსი და ამერიკული ინვესტიციები საქართველოში. Ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ეკონომიკის სამინისტრო მხარს უჭერს და რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის გაღრმავება ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებაზე გადის აქედან გამომდინარე თანამშრომლობა ამერიკა-საქართველოს ბიზნეს საბჭოსთან მომავალ წლებშიც განვითარდება და დარწმუნებული ვარ რომ ორგანიზაცია თავის სიტყვას კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ჩვენი ურთიერთობების განვითარებას მეტი ინვესტიციის მოზიდვას და სავაჭრო ბრუნვის გასტას. Საქართველოს ინფორმაციით 2022 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოში გაზის მოხმარება 1.86 მილიარდი კუბური მეტრი შეადგინა. Გასული წლის შესაბამის პერიოდში ეს მაჩვენებელი 1.5 მილიარდი კუბური მეტრი იყო. Შესაბამისად ქვეყანაში გაზის მოხმარება წლიურად 23.2%-ით გაიზარდა. 1.86 მილიარდი კუბური მეტრიდან 375 მილიონი კუბური მეტრი თბო ელექტროსადგურებმა მოიხმარეს. 2022 წლის 9 თვეში საქართველოს ექსპორტზე 69.7 მილიონი დოლარის მტკნარი და მინერალური წყალი გაიტანა ექსპორტზე. საქსტატის თანახმად, ჩარშანდელთან შედარებით ექსპორტი 23.5%-ითაა შემცირებული, ვინაიდან 2021 წლის ანალოგიურ პერიოდში ქვეყნიდან 104 მილიონი დოლარის საქონელი იყო ექსპორტირებული. აღსანიშნავია, რომ 9 თვეში ტოპ 10 საექსპორტო პროდუქტს შორის მტკნარი და მინერალური წყალი იყო ერთადერთი სასაქონლო ჯგუფი, რომლის ექსპორტიც შემცირებულია. რაც შეეხება საექსპორტო ბაზრებს, საქსტატის საგარეო ვაჭრობის პორტალის თანახმად, ყველაზე მეტი მტკნარი და მინერალური წყალი ექსპორტზე რუსეთში გავიდა. Მეორე ადგილზეა ყაზახეთი, მესამეზე კი ლიეტუვა. Საექსპორტო ბაზრების ხუთეულს ბელარუსი და ისრაელი ხურავენ. Ყაზახეთის სახელმწიფო კორპორაცია ყაზატომპრომი ურანის საექსპორტო მარშრუტის ალტერნატივას განიხილავს, თუკი კომპანიას მისი ძირითადი მარშრუტის გამოყენების შესაძლებლობა შეეზღუდება. Ამჟამად ყაზახური ურანი მსოფლიო ბაზარს რუსეთის გავლით მიეწოდება. Როგორც ყაზატომპრომი აცხადებს, ტრანსკრიპტური მარშრუტი მათ მიერ 2018 წლიდან გამოიყენება როგორც ძირითადი მარშრუტის ალტერნატივა, თუმცა ამჟამად გადაზიდვებს მაინც რუსეთის გავლით აგრძელებენ. ყაზახეთის სახელმწიფო კორპორაციის გეგმის შესახებ ინფორმაციას აზერბაიჯანული გამოცემა ტრენდი ავრცელებს. Როგორც ყაზატომპრომის განცხადებაშია ნათქვამი ტვირთების ტრანსპორტირება ფოთისპორტის გამოყენებით უნდა მოხდეს. ინფორმაციისთვის ყაზახეთი მსოფლიოში ურანის უმსხვილესი ექსპორტიორია, რომელმაც გასულ წელს 1.1 მილიარდის ურანი გაყიდა. Ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებით 2022 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 866.7000 ტონა შეადგინა, რაც 12.2000 ტონით, ანუ 1.4%-ით მეტია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. Როგორც BMG-ს უწყებიდან აცნობეს, მათ შორის 2002 წლის 9 თვის განმავლობაში ბენზინის საწვავის იმპორტმა შეადგინა 452.9000 ტონა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტმა 423.8000 ტონა. 9 თვეში ბენზინისა და დიზელის
დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან განხორციელდა და 429.4000 ტონაში ადგინა, რაც მთელი იმპორტის 49.5% შეადგენს. Შემდეგ მოდიან რუმინეთი 22.5%-ით, ბულგარეთი 11.3%-ით, რუმინეთი 8.2%-ით, აზერბაიჯანი 6.4%, თურქეთი 0.9%, საბერძნეთი 0.5% და ყაზახეთი 0.2%-ით. Tavroba medicamentebis pas წარმოქმნაში ჩარევას გეგმავს. Წამლებზე რეფერენტული ფასები მომავალი წლიდან დადგინდება. Ამ ცვლილებით სახელმწიფო მედიკამენტების ღირებულების იმ მაქსიმალურ ზღვარს დაადგენს, რომელზე მაღალ ფასადაც წამლების რეალიზაცია აიკრძალება. Პირველ ეტაპზე რეგულაცია 37 დასახელების ნივთიერებას შეეხება. Რეფორმის ამოქმედების მექანიზმი კი ფარმაცევტული სექტორის წარმომადგენლებს უკვე გააცნეს. Medicamentebze referentul pasebis datasebas, farmaceutul bazarze, zalian dadebiti efecti ekneba da ez tsamlebs zalian gaiapebs. Amis shesheb jandatsvis ministris moadgile Ilia Ghudushauri saubrobs. Reformis pirveli natsili ukve gavatsanit farmaceutul sektoris tsarmomadgenlebs tsiritedi printsipebi chamoqalibebulia. Chven sektorisgan konkretul shekitvebsa da shenishnebs velodebit. Fikrob rom gegmis mikhadvit reforma pirveli ianvridan gaishveba. Atskhadebs Ghudushauri. Საქართველოს ფარმაცევტული ბაზრის ერთ-ერთმა უმსხვილესმა მოთამაშემ PSP Pharma-მ 2021 წლის ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. Დოკუმენტის თანახმად გასულ წელს კომპანიის მთლიანი შემოსავალი 110 მილიონი ლარით 745 მილიონამდე გაიზარდა. Მკვეთრად გაიზარდა PSP Pharma-ს მოგებაც. თუკი 2020 წელს კომპანიამ 16.6 მილიონის წმინდა მოგება გამოიმუშავა, 2021 წელს ეს თანხა 3.7ჯერ 61.8 მილიონამდე გაიზარდა. კონსოლიდირებული ანგარიშის თანახმად PSP Pharma საფთიაქო ქსელთან ერთად ფლობს შპს New Hospital. Capitalis 10%-იან წილს და შპს მედ კაპიტალის 50%-იან წილს. Კონკრეტული მიმართულებების მიხედვით კომპანიის შემოსავლები ასე ნაწილდება. Მედიკამენტების საცალო რეალიზაცია 512 მილიონი ლარი, ზრდა 18%. Მედიკამენტების საბითუმო რეალიზაცია 164 მილიონი ლარი, ზრდა 10%. Შემოსავალი სამედიცინო მომსახურებიდან 64 მილიონი ლარი, ზრდა აქ 34%-ია. ფინანსური ანგარიშის მიხედვით საცალო რეალიზებული პროდუქციის თვითღირებულება 699 მილიონი ლარი იყო. Საბითუმო რეალიზაცია პროდუქციის თვითღირებულება კი 134 მილიონს შეადგენდა, ხოლო გაწეული სამედიცინო მომსახურების თვითღირებულება 57 მილიონი იყო. PSP საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე 1994 წლიდან ოპერირებს. Germanis ekonomikurma gundma CR Arsistan partnerobit rusi da belarusi migrantebis socialuri qleva moamzada romelis 2022 qlis ivlisis mdgomareobit arsebul surats asakhavs qlevis shedegebis mikhadvit kveqanashi shemosuli rusebis 59% IT da sakommunikatsio sektorshi sakmianobs 15% profesiuli sametsnero da teknologiuri mimartulebit mushaobs 5% ganatrebis sferoshi amove qlevis mikhadvit sakartvelos shemosuli rusebis 72% tbilisshi tskhovrobs 27% ki batumshi amastan migrantebis udidesi natseli kveqanashi Partnerul ერთად შემოვიდა, ხოლო მათი შინამეურნეობის შემოსავალი თვეში საშუალოდ $2600 შეადგენდა, ხოლო საშუალო ხარჯები თვეში $1600. Ამავე კვლევის თანახმად, რუსები ამ პერიოდში საქართველოში ბინის დაქირავებაზე თვეში საშუალოდ $590 ხარჯავდნენ. Მოსახლეობამ თავისივე ინიციატივით გამოვიდა, მოხდა დაფიცება, მაგრამ არსებობს ის ხალხი, რომელიც ამას არ უერთდება, არ მოდის ამ დაფიცებაში, იმას ვერ მოთხოვ ვერაფერს, მაგრამ ვინც ფიცებს ის რთავს. Ძირეულად სწორად გვაქვს გადასაჭრილი და დასაფიქრებელია თუ რა შევთავაზეთ მოსახლეობას და როგორ შეიძლება ამ ციხიდან გამოვიდეს და გადაწყვეტილება მიიღოს სწორედ. Მოსაფიქრებელია სქემა, რითაც სვანეთი ამ ციხიდან გამოვა. ასე აფასებდა რამდენიმე თვის წინ სვანეთში ელექტროენერგიის მზარდი მოხმარების პრობლემას მესტიის მერი კახა ჟორჟოლიანი. დღეს რეალობა ასეთია. მაინინგის პრობლემა მოუგვარებელია და არც ადგილობრივი. Და არც ცენტრალური მთავრობის მხრიდან მისი გადაჭრის გეგმა არ არსებობს. Კერძო სექტორი მოლოდინშია. Ამბობენ, რომ უკვე არსებობს რისკები. 2023 წლის ზამთრის სეზონზეც არასტაბილური ელექტროენერგიის გამო შემოსავალი დაკარგონ. სასტუმრო ფალიანის დამფუძნებლის ეკა გველესიანის თქმით, თუ შესაბამისი ნაბიჯები არ გადაიდგა, რეგიონის განვითარება დაპაუზდება. Შარშან ზამთარში ნახეთ, რომ ხარდაჭერა შესაბამისი უწყებების მხრიდან, თავრობის მხრიდან არ გქონია ამ ელექტროენერგიის პრობლემასთან დაკავშირებით. Და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს მაინც ეს პრობლემა მოგვარდება, იმიტომ რომ შარშან რეალურად ტურისტული სეზონი ჩავარდა სვანეთში და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ასევე სხვა სასტუმროების ხელმძღვანელობასთან რამდენადაც გარკვეული გვაქვს ეს საკითხი, წელსაც
დიდად არანაირი ქმედითი ზომა, ყოველ შემთხვევაში რაც ჩვენთვის ცნობილია, არ ყოფილა მიღებული. Სამთარი სვანეთში არის საკმაოდ ხანგრძლივი და მაშინ, როდესაც მთლიანად ელექტროენერგიაზე არის დამოკიდებული გათბობა და არ არის ელექტროენერგია, ბუნებრივია, რომ გათბობაც ვერ ხერხდება და შესაბამისად სტუმრებსაც ვერ მასპინძლობთ სასტუმროებში თუ გესთაუსებში. Წლები მხოლოდ დაპირებები და მოწოდებები ისმის, თუმცა არაფერი იცვლება. Ამბობს სასტუმრო ბუდეს დამფუძნებელი თათია თეთრაშვილი. Ყვება, რომ კრიპტოვალუტების გამომუშავება დღესაც გრძელდება, რაც არათუს ზამთარში, საფხულშიც საგრძნობ პრობლემებს ქმნის, რის გამოც ბიზნესის ზრდა გაფართოებისგან ბევრი თავს იკავებს. Აბსოლუტურად არ ვიცი, სამყაროს ყველა წერტილში იცოდნენ, რომ სვანეთში იყო პრობლემა დენის მოწოდების. Იმაზე აღარ მაქვს ლაპარაკი, რომ საქართველოში აბსოლუტურად ყველა მიცოდა. ხა ზამთრის სეზონს ველოდებით, მაი ჩასუნთქულები რა იქნება, იმიტომ რომ რაიმე რაც ვთქვათ გადაიჭრა, ის რომ მაგალითად მოუწოდებდნენ ხალხს გაჩიშეთ მაინერი, ამას არაფერს, ანუ არ გაცდენილა ამ მოწოდებას. Რაღაც სერიოზული ქმედითი ნაბიჯი აბსოლუტურად არაფერი არ გადადგმულა. Გვინდა სხვა შორის კოტეჯების დამატება, მაგრამ აი ესეთ პირობებში ცოტა გვიჭირს. Მაგ ნაბიჯის გადადგმა რაღაცნაირად არასტაბილურობის შეგრძნება გვაქვს და ეხა დამატებითი ხარჯის გაწევისგან ჩვენ მაგალითად თავს ვიკავებთ. Problemele sau probleme energeticosebit, romlebit zambopen, rom minerabis mușeauba, dresat actiurat grzeldeba, radgan region și electroenergie, smohmareba, sapholis dator tulis sezonis dasrulebis șemdegat sașem cirebula, chiarabit zetulis, rom tauruba mam cuthit concretului gadat scotelebe pe un damiros, romeni ce izleba politicurat ara popularul iros, tunce regionis ganuitareba schoanairet țarma utgenelia. Zamtarda turistului sezon. Deci radicalul atunda ikines, moglebuli, svanetis, moglebuli. Არიკლებს სერიოზულად. Ეს იმას ნიშნავს, იქ არის კიდევ გარკვეული პრობლემები, მე ამ მაინიგებთან დაკავშირებით. Ანუ იქ სადაც არ ხდება ელექტროენერგიის საფასურის გადახდა, ყველგან გვაქვს ეს პრობლემები. Ჩვენ უნდა შევთანხმდეთ სვანეთის მოსახლეობასთან ერთად, ტურიზმთან ერთად, რა რაოდენობის ელექტრული ენერგია უნდა იქნეს მიწოდებული სვანეთის მაღალმთიანი მოსახლეობისათვის, რომ მათმა ნორმალური საცივსიცოცხლო პირობები ჰქონდეს. Ამის ზემოთ გადაბარქვია მოხმარება, უნდა მოხდეს აუცილებლად ელექტროენერგიის ფასის გადახდით. Თუ ამას დავნერგავთ, ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს არაკანონიერი მოხმარება ელექტრული ენერგიისა რადიკალურად შემცირდება, როგორც შემცირდა ყაზბეთში უკვე დატაცებული გაზის მოხმარება. Ამ მიმართულებით არსებული პრობლემების მოგვარების ერთ-ერთ გზად რეგიონის გაზიფიცირებას ხედავს სასტუმრო გისტოლას მფლობელი ირაკლი გურჩიანი, რომელიც ამბობს, რომ იქამდე სანამ რეგიონის გაზიფიცირება არ მოხდება, ამ კუთხით პრობლემების სვანეც სულ ექნება. Როგორც კი გაზი იქ შევა, ნუ წარმოიდგინეთ, ჯერ ესეთი რამდენი ტყე დაიზოგება. Ელექტროენერგიის მოხმარება შემცირდება და ეს პრობლემებიც თავისთავად მოგვარდება. Მაგის დამენეჯმენტება ძალიან ადვილად შეიძლება თუ მოინდომებ მაგ მაინერები ვისაც აქვს, ყველა მისის აბსოლუტურად თან. Ну, მე რაც ინფორმაცია მაქვს იმას გეუბნებით, ხა მე თვითონ არ ვიცი. Და მოსახლეობაზე ელექტროენერგიის დაწესება, მე მგონი, მანამდე სანამ გაზი არ ექნებათ მოსახლეობას, ეს იქნება, არ ვიცი, ну, ღალატი იქნება ალბათ რა მოსახლეობის. Statisticas tu ჩავხედავთ მიმდინარე წლის 9 თვეში ენერგოპროჯორჯიას მონაცემებით მესტიაში ელექტროენერგიის მოხმარება 70.767.000 კილოვატ-საათს აღემატებოდა. ეს მაჩვენებელი კი წინა წელთან შედარებით 24%-ით არის გაზრდილი. ზემოსვანეთში მოსახლეობა ელექტროენერგიას უფასოდ იღებს, თუმცა სხვა მაღალმთიანი რეგიონებისგან განსხვავებით ეს მიწოდება განპირობებულია იმით, რომ რეგიონის გამრიცხველიანება ამ დრომდე ვერ მოხერხდა. Საქსტატმა საფოსტო და საკურიერო სექტორის მიმოხილვა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გასულ წელს ამ სფეროში მოღვაწე კომპანიების შემოსავლებმა 131.5 მილიონი ლარი შეადგინა. აქედან საერთაშორისო საფოსტო საკურიერო მომსახურებიდან მიღებული შემოსავალი 73.7%-ია, ხოლო 26.7% ადგილობრივი მომსახურებიდან მიღებული შემოსავლებია. კომპანიების შემოსავლების 65% ამანათების მიწოდებასთან არის დაკავშირებული, აქედან უდიდესი ნაწილი საერთაშორისო ამანათებზე მოდიოდა. Საფოსტო და საკურიერო მომსახურებიდან ხურებით დაკავებული საწარმოების მიერ 2021 წლის განმავლობაში გაგზავნილია 5.475.500 წერილობითი კორესპონდენცია და 4.935.300 ამანათი გაიგზავნა. 2021 წელს საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა 4000 ადამიანს შეადგენდა, მათ შორის 1197 კურიერი, ფოსტალიონი და ფელდეგერია.
ფინანსური კრიზისისა და უაღრესად არასახარბილო კვარტალური შედეგების დაფიქსირების ფონზე, უმსხვილესი შვეიცარიული ბანკი Credit Suisse-ის სამსახურიდან 9000 თანამშრომელს ათავისუფლებს. კომპანიის ხელმძღვანელობის განმარტებით 2025 წლამდე Credit Suisse-ის თანამშრომლების რაოდენობა 52000-დან 53000-მდე შემცირდება, რაც რადიკალური რესტრუქტურიზაციის სტრატეგიის ნაწილია და ის კომპანიის ხარჯების შემცირებას ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის მესამე კვარტალში Credit Suisse 4.1 მილიარდ დოლარიან ზარალზე გავიდა, რამაც ანალიტიკოსების ყველაზე ნეგატიურ მოლოდინებსაც მნიშვნელოვნად გადააჭარბა. Compania Parvus საქართველოში 4 მცირე ზომის ჰიდროელექტროსადგურს ააშენებს. Ინვესტიციების ჯამური მოცულობა 5 მილიონ ევრომდეა. Კერძოდ ŠPS Parvus დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ოხერხევსა და სოფელ კორშაში, კორშა 1 ჰეს, სოფელ როშკაში როშკა ჰეს, ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ტოლოშსა და სოფელ ტოლოშის მიმდებარედ კი ტოლოში ჰეს და ტოლოში 1 ჰეს ააშენებს. Როგორც BMG-ის ჰიდროელექტროსადგურების მფლობელი კომპანია Parvus ჯგუფის 50%-იანი წილის მფლობელმა სულხან ზუმბურიძემ განუცხადა, 4-ვე ჰესის მშენებლობა მომავალ წელს დაიწყება და ექსპლუატაციაშიც სავარაუდოდ 2023 წელსვე შევა. Ზუგდიდი მოლი 29 ოქტომბერს გაიხსნება. Როგორც პროექტის კონცეფციაზე მომუშავე კუშმან ჯორჯიაში აცხადებენ, პროექტის ჯამური ინვესტიცია 26 მილიონ ლარს შეადგენს. მულტიფუნქციური სავაჭრო ცენტრის საერთო ფართი 15000 კვადრატულ მეტრს მოიცავს. Სავაჭრო ცენტრი სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში პირველი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი კომპლექსი იქნება, რომელიც ჰიპერმარკეტს, საკვებო ობიექტებსა და სხვადასხვა დანიშნულების ბრენდულ მაღაზიებს გააერთიანებს. Am etapistuis centris 80% უკვე დატვირთულია. PSP Pharma-ს მთლიანი შემოსავალი გასულ წელს 110 მილიონი ლარით 745 მილიონამდე გაიზარდა. კომპანიის 2021 წლის ფინანსური ანგარიშგებიდან ირკვევა, რომ გაზრდილია მოგებაც. თუკი 2020 წელს კომპანიამ 16.6 მილიონის წმინდა მოგება გამოიმუშავა, 2021 წელს ეს თანხა 3.7-ჯერ 61.8 მილიონამდე გაიზარდა. კონსოლიდირებული ანგარიშის თანახმად PSP Pharma სააფთიაქო ქსელთან ერთად ŠPS New Hospitalis 100%-იან წილს და ŠPS Medcapitalis 50%-იან წილს ფლობს. PSP Pharma ქვეყნის მასშტაბით 288 აფთიაქით ოპერირებს. Ამასთანავე კომპანიის საკუთრებაშია 275 საწოლიანი საავადმყოფო New Hospitali. Საყოფაცხოვრებო პროდუქციის საწყობმა Family 22-მა კომპანია Geo Energy-ის დახმარებით მზის პანელები დაამონტაჟა. პროექტის განხორციელებისთვის საჭირო ინვესტიცია სრულად საქართველოს ბანკის მიერ დაფინანსდა. მზის პანელების ენერგიის წლიური საშუალო გამომუშავება 130000 კილოვატ-საათს შეადგენს. ინვესტიციის უკუგების პერიოდი დაახლოებით 5 წელია. საქართველოს ბანკმა გარემოზე ზრუნვის ელექტროენერგიის წყაროს ჩანაცვლებისა და ხარჯის შემცირების მიზნით მზის ელექტროსადგურებისთვის ეკომეგობრული პროექტი ენერგო კრედიტი დანერგა. ინიციატივის ფარგლებში მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს შეიძინოს და დაამონტაჟოს დანადგარების შედეგად კი ელექტროენერგიის ალტერნატიული წყარო მიიღოს. Რაჭაში წარმოებული თაფლი ექსპორტზე გავიდა. კომპანია, რომელმაც საერთაშორისო ბაზარზე პროექტ გრეტას მეშვეობით თაფლი წარადგინა, Geo Naturals-ია. კომპანიამ გრეტას დახმარებით ორ უცხოელ პარტნიორთან ხელშეკრულება გააფორმა და თაფლი ექსპორტზე კატარსა და საუდის არაბეთში გაიტანა. აღსანიშნია, რომ Geo Naturals-მა პროდუქციის ბიოსერტიფიცირების პროცესები უკვე დაიწყო. კომპანიაში განმარტავენ, რომ საქართველოს აქცენტი სწორედ ბიოწარმოებაზე უნდა გააკეთოს, რადგან აქვს რესურსი, მოთხოვნილი მოცულობები დააკმაყოფილოს და ორჯერ მეტი შემოსავალიც მიიღოს. ბიოწარმოების თაფლი ორჯერ ძვირი ღირს, ვინაიდან ძირითადი წარმოება რაჭაში გვაქვს და თვითონ რეგიონი არის ეკოლოგიურად სუფთა, ეს შესაძლებლობას გვაძლევს მაღალი ხარისხის თაფლი ვაწარმოოთ, აცხადებს კომპანიის დამფუძნებელი. Geo Naturals-ი პირველ რიგში საფუტკრების, შემდეგ კი საწარმოს ბიოსერტიფიცირებას აპირებს.